მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო, რა თქმა უნდა, შეყვარებულების თემაზე. ჯეინ ოსტინის ტარო შესანიშნავად იძლევა ინფორმაციას და ძალიან ზუსტ ინფორმაციას. ნუ შეყვარებულების, ასე ვთქვათ, ურთიერთობაზე, მათ დამოკიდებულებაზე, მათ ურთიერთგანწყობაზე. ნახოთ აბა ეხლაც, ნახოთ როგორი ინფორმაცია იქნება თქვენთვის, ვისაც გაინტერესებთ თუ რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი თქვენზე. რას აპირებს? აი დღევანდელი განწყობა მაგალითად როგორია თქვენს მიმართ? რას აპირებს ხვალისთვის და საერთოდ უახლოეს დღეებში როგორ აპირებს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას? ნახოთ როგორი განწყობით, როგორი შემართებით და როგორი მიზნებით, რა მიზნები აქვს მას გულში და გონებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა და გაგება თუ რა განწყობით არის მისი პარტნიორი მის მიმართ, თქვენს მიმართ უბრალოდ. თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი თქვენი პარტნიორი, ნახოთ. პირველი შეკითხვა ტრადიციულად დავსვათ, თუ როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? ჯეინ ოსტინის ტაროს ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? ეს არის ფორტუნა, ათიანის თასები. თითქოს ძალიან კარგად არის ყველაფერი. კი ბატონო. ერთად სულით, გულით, ფიზიკურად, სულიერად ერთად შერწყმული ორი ადამიანი ჩანს ბედნიერი. ერთი ბედით. ფორტუნა. შვენიერია. მაშინ რაღაშია პრობლემა? თითქოს ყველაფერი კარგად არის. აბა ნახოთ. თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები, რა მიკითხვის ნიშნებია თუ რა ხდება? თქვენი ფიქრები. თქვენ ფიქრობთ, რომ გატყუებთ? რაღაც ესე ჩანს, თითქოს ეჭვები გაქვთ, რაღაც კითხვის ნიშნები გაქვთ, რომ თითქოს გატყუებთ ეს კონკრეტული პიროვნება, თქვენი პარტნიორი. იმდენად დიდი ბედნიერება მოვიდა, იმდენად დიდი ბედნიერებით შემოვიდა ეს ადამიანი, რომ ეჭვებიც კი დაგებადათ, რომ საიდან ამხელა ბედნიერება თქვენს თავს? ხო, რაღაცნაირად არ გჯერათ თითქოს აი ამ სიტუაციის, რაც შეიქმნა თქვენს ირგვლივ და რა სიტუაციაში წაღმოჩნდით. ვნახოთ აბა სინამდვილეში რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი, რას ფიქრობს? რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი? რას ფიქრობს? ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანს აქვს რაღაცა დასახული მიზანი და მიუტვის ამ მიზნისკენ. იმდენად უნდა ეს თავისი ჩანაფიქრის ასრულება, რომ იმის იქით, აქეთ, იქით რამე თუ ფუჭდება, ეს აღარ აინტერესებს. აი მარტო მიდის აი ამ დასახული მიზნისკენ. შეიძლება მიაღწიოს თავის ჩანაფიქრს, მაგრამ რაღაცა დიდი პერსპექტივა და დიდი კარგი ამბავი, ასე ვთქვათ, გაუფუჭდეს, საქმე გაუფუჭდეს, ან რაღაცა გაუფუჭდეს. მოკლედ, ეს ადამიანი ბრმავდება აი იმ რაღაცა დასახული მიზნის ასრულების სურვილით. აი იმ სურვილშია, მთლიანად მოცულია აი ამ სურვილში. რა არის ეს სურვილი? მოდით შევეკითხოთ აბა. რა სურვილია ეს სურვილი ამისთანა? საუბარი გვაქვს თქვენი პარტნიორის სურვილზე. ეს ადამიანი აქ რაღაცა ესე ჩანს მეორედ ამოვიდა უკვე. ეს არის ყვავების ვალეტი. ყვავების ვალეტი, ეს არის სიცრუე. ეს არის ტყუილი, ტყუილზე აგებული ურთიერთობა. ნახოთ აბა. ტყუილზე აგებული ურთიერთობა. და თქვენს მიმართ როგორ არის? აბა ნახოთ, თქვენს მიმართ როგორ არის? როგორ იქცევა, როგორას? ცხრიანის თასები ამოვიდა. ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალურად კმაყოფილი ადამიანი. კარიერისტი უფრო რო ვთქვათ, სწორად რო ვთქვათ. ეს არის კარიერისტი ადამიანი. რომელსაც მაინც და მაინც ძიდათ არ შეუძლია ეს დიდი სიყვარული, რომანტიულობა და ასე შემდეგ. ამ ურთიერთობაში ქალბატონი არის, ანუ თქვენ ქალბატონებისთვის არის ეს გაშლა. ქალბატონი არის სულ მოლოდინის რეჟიმში. სულ რომ აი ახლა
ესე იქნება, აი ახლა ესე იქნება, აი ახლა გასერიოზულდება ჩვენი ურთიერთობა, აი დღეს ხვალ, დღეს ხვალ, დღეს ხვალ, ერთ კვირაში, ერთ თვეში. მაგრამ გადის დრო და არაფერი. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად ერთმანეთის ბედი ხართ თქვენ? რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი? რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი შემოკარგებულ? ვნახოთ ერთი. ორიანის კვერცხები კი ამოვიდა აქ დიდი სამბით. ნახეთ, ორიანის კვერცხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანს ვერ გადაუწყვეტია რაღაც და იცით რა, რაღაცა ბარიერიც არსებობს, რაღაცა წინააღმდეგობა არსებობს თქვენ შორის, რომ ისე თამამად გადადგათ ერთმანეთის მიმართ ნაბიჯები. განსაკუთრებით თქვენმა პარტნიორმა. თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ აი ესეთნაირად ხართ რა, რაღაცა აი ორაზროვანია, ორაზროვანი, რომ ადვილად ვერ გაუგებთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი. ერთს გეუბნებათ, მეორეს ფიქრობს. აი ესე. თქვენ გჯერათ მისი, მაგრამ თან იცით რა არის, თან გაფიქრებთ. გაფიქრებთ, რა იცით, იმიტომ რომ იმდენად ლამაზი დღეები გაჩუქათ, რაღაცა ძალიან უცბად. ძალიან უცბად აღმოჩნდით თქვენ რაღაცა ისეთ ბედნიერ სიტუაციაში ამ პიროვნებასთან ერთად. თითქოს ძალიან ნაჩქარევად მოხდა ეს ყველაფერი. არც იმდენი დამსახურება არ ქონიათ თქვენ, არც იმდენი მოწონება არ ყოფილა მისი მხრიდან, რასაც ქალი ყოველთვის გრძნობს. მაგრამ რატომ, რისი გულისთვის? რა უნდა ამ ადამიანს? ნახოთ, აბა რა ინტერესებს? მისი ინტერესი. ნახოთ, მისი ინტერესი, თქვენი პარტნიორის ინტერესი რა უნდა იყოს? თქვენი პარტნიორის ინტერესი. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა აქ. შვიდიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, ადამიანის მდგომარეობა, რომელიც არის ბევრ პრობლემაში, ასე ვთქვათ, გახვეული. ეს პიროვნება ბევრ პრობლემაშია გახვეული და ძალიან ცოტა საუბრობს ამაზე თქვენთან. აქ ჩანს გზა, მისი გზა, საღამოს გზა, საღამოთი. საღამოთი, საჩუქარი, ოთხიანის მონეტები და საჩუქარი ჩანს. საჩუქრით მოდის თქვენთან და ნახოთ და საერთოდ რა ურთიერთო, რას გრძნობს ეს ადამიანი? ერთის მხრივ აი ესეთი დაფიქრებული რომ არის და რაღაცა ორაზროვანი საქციელი რომ აქვს ამ ადამიანს. რა არის ეს? ეს ორაზროვნება რა ხდება? ათიანის კვერთხები ისევ და ისევ ამოვიდა ეს. მოკლედ, მე ამ ინფორმაციის მიხედვით ვიტყოდი, რომ ამ ადამიანს თქვენი დაკარგვა არ უნდა, მაგრამ თან რაღაცა პრობლემებშიც არის გახვეული. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს ადამიანი ცდილობს ამ პრობლემების მოგვარებას და მოშორებას, განცალკევებას. აი ამოვიდა ესეთი სიმბოლო, რომელიც ნიშნავს გაყვანას, აი ამ პრობლემების გაყვანას ამ სიტუაციიდან, რომ თქვენ ორივე იყოთ თავისუფალი ამ პრობლემებისგან. რომ დაუშვათ, რომ დაოჯახდეთ, ხო, ეს პრობლემები აღარ არსებობდეს. და იყოთ თავისუფლად. აი ამას ცდილობს ეს ადამიანი და იმისათვის, რომ ეს მოხდეს, საჭიროა დრო. ვნახოთ, განთავისუფლება ამ პრობლემებისგან, ამ პიროვნების განთავისუფლება ამ პრობლემებისგან. სამიანის კვერთხები ჩანს, კი ბატონო, განთავისუფლება ეს ადამიანი ამ პრობლემებისგან. აქ ჩანს ზეიმი, ნუ სულიერი ზეიმი, გამარჯვება და სამიანი კვერთხები. ეს არის წარმატების არკანი, სამიანის კვერთხები. წარმატების, წარმატებულ გზაზე გადის ეს ადამიანი. რა შეეხება ახლა თქვენკენ ნაბიჯებს, რას აპირებს ეს პიროვნება? ნაბიჯები თქვენკენ, მისი სერიოზული ნაბიჯები თქვენკენ. მისი სერიოზული ნაბიჯები თქვენკენ, ნახოთ აბა. აქ ამოვიდა ვარსკვლავები, ღვთისმადლი, თქვენ ძალიან ისე ბედნიერი განწყობით, აგრეთვე მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი საერთოდ არის აუჩქარებელი ადამიანი, უფრო დამკვირვებელი. აბა ვნახოთ, რას აპირებს ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. ისევ და ისევ საჩუქრით მოსვლა.
არ ვიცის რა იქნება ნიშნობა თუ რა იქნება. ო, ეს არის პიროვნება, სერიოზული პიროვნება, ვერთხების მეფე. ადამიანი, რომელიც მუშაობს, განათლებას განათლებულია, უყვარს კითხვა, არის სერიოზული და სამაგეროთ იცით, რომ სამაგეროთ კი არა და როგორია იცით, რომ ადვილად ვერ ამოიცნობთ, რაც არის საჭირო, მოკლედ იმაში ჩაგახედებთ და რაც არ არის საჭირო და არც არის საჭირო, რომ გაიგოთ, იმაში არ ჩაგახედებთ. აი, ძალიან რაღაცა თავისი სიბრძნე აქვს, იცით, ამ ადამიანს. არ შეგაწუხებთ თავისი პრობლემებით, თვითონ მოაგვაროს თავის პრობლემებს და თქვენ არ შეგიქმნით, ასე ვთქვათ, საფიქრალს. აი, ესეთი ადამიანია. ეს არის მაგი. თქვენი რჩეული არის ძალიან სწორად მორგებული თქვენზე, ასე ვთქვათ. ძალიან სწორად ამოარჩიეთ ეს პიროვნება, ეს არის ის პიროვნება, რომელიც თქვენ გჭირდებათ. და ვნახოთ, რამდენად ბედნიერი იქნებით მასთან. რამდენად იქნებით ბედნიერი მასთან. რამდენად იქნებით ბედნიერი მასთან, ვნახოთ. ჩახართ თქვენ როგორც იმპერატორი ქალი და აგრეთვე როგორც თასების დედოფალი. საინტერესოა, ხო? იმპერატორი ქალი და თასების დედოფალი. ძალიან საინტერესოა. თან ემოციური, თან გამარჯვებული, თან ნაყოფიერების ქალღმერთი თქვენ გახდებით დედა, ვისაც უნდა დედობა და ვისაც უნდა შვილი სკოლა. ესე იგი, დაოჯახება ჩანს თქვენი. ეს არის უკვე დაოჯახებული ქალბატონი. თქვენ ასე ხედავთ დარო და ნუ უზარმაზარი ბედნიერება. ეს არის უკვე დიდი სიყვარული, ნუ რაღაცა საუბარი უკვე ორი აზრი არ არსებობს, რომ უახლოეს პერიოდში, უახლოეს დღეებში, თუ რა ვიცი წლის ბოლომდე, მაქსიმუმ მომავალი წლის დასაწყისში. თქვენი დაოჯახება და თქვენი ბედნიერება ჩანს ამ არგანებში. თქვენი დაოჯახება და აი თქვენი ბედნიერება, აი ასე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი მოწონება და ლაიქეთ ვიდეო. მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი, უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თუ გინდათ მომოიწონეთ, თუ გინდათ მოიწონეთ, მაგრამ თითოეული თქვენი ლაიქი პირველ რიგში თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია ამოდის. ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის არის კიდევ აუცილებელი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ, რომ ინდივიდუალურად გაიგოთ რა გელით მომავლიდან, როგორი იქნება თქვენი ბედი, როგორი იქნება თქვენი პარტნიორი, როგორ მოგექცევა, ბედნიერი იქნებით თუ არა მასთან და ასე შემდეგ. შეხვიდეთ თუ არა ამ სიტუაციაში, შემოუშვათ თუ არა ესა თუ ის პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აი ამ ყველაფერზე შეკითხოთ დასვათ ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, გამდამშვიდებული და გაწონასწორებულიც. უკვე აღარ ინერვიულებთ. აი ესე მშვიდად მიყვებით დინებას, როცა უფრო უკვე გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებს. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.